რას გვიმღერებ? ტიტანიკს. ტიტანიკს? მიდი. Every night in my dreams to see you here. თამუნა, ვინ გასწავლა? ჩემითვისო. საიდან? ტელევიზორიდან გადავიწერე. კინოს დროს? ხო. კიდე რა იცი? კიდევ თბილისო ვიცი. თბილისო ხომ ტელევიზორიდან არ გისწავლი? არა, წიგნიდან. წიგნიდან. დაიცადე, ნოტები იცი? არა, ეწერა და ისე ვისწავლი. აჰა. დავიწყო? დაიწყე. ნეტავ სად არი კიდევცა უძიროდ ლურჯი ხალასი, სწორედ ისეთი როგორც შენია. ჩაიმლი ღეილანს და გაზაფხულის მაღრები გეგებებიან ძველი ჭადრებით. თამუნა, იმ ლექსს ნოტები მოყვებოდა? კი, ნოტებიც ეწერა როგორ. და ახლოს არის ის ნოტები იმასთან, რაც ეხლა შენ ქენი? არ ვიცი, ასე მასწავლა ჩემმა ნათესავმა. ნათესავს უთხარი, რომ არასდროს არაფერი აღარ მასწავლო თქო. ვერ გადახვედი შენ მე. კარგი, არა უშავს. მაპატიე. მაგრამ სასაცილო არა მგონია რამე ყოფილი. არა, სასაცილო არ არის, სატირელი რომ არ იყოს. გაიცინეს და მგონი ვერ არ მიამბობ. წიგნში ნახა. ესეთი ნამღერი მართლა არ არა ეს.